Constantine Gamsa Khudia sa parlamento mandate aghudgines gadaqvatelebas kanomdoblebma ertkhma daujeres mkhare Gamsa Khudia mukve da dosa deputato pitsi ertitvis vadashi ki akhalma deputatma khonebrivi deklaratsia unda sheavsos sakanomdoblo organoshe Gamsa Khudia konkretoli gegmebit mivida savaraudot ert-erti gegma ikneba zviat Gamsa Khudias gardatsvalebis mizezebis damdgeni komisiis khamtsvanelobats მადლობთ გადაწყვეტილება მიღებულია გილოცავთ ბატონო კონსტანტინე პარლამენტის წევრის უფლებამოსილებას გისურვებთ წარმატებულ და ნაყოფიერ საქმიანობას საქართველოს პარლამენტში ლიკაბერა ესწრებოდა ფიცის დადების პროცესს ლიკა რა განცხადებები კეთება ცერემონიალის შემდეგ და როდის ექნება კონსტანტინე გამსახურდიას პირველი სამუშაო დღე Dia შეიძლება ითქვას რომ დღეს იყო მისი პირველი სამუშაო დღე დღეს კონსტანტინე გამსახურდია პირველად დაისწრო პარლამენტის ხდომას უკვე დეპუტატის რანგში თუმცა მას რაიმე განცხადება დღევანდელ ხდომაზე არ გაუკეთებია ერთხმა 95-მა დეპუტატმა მას მისთვის დეპუტატის მანდატის აღდგენას დაუჭირა მხარი არც ერთი დეპუტატი არ ყოფილა წინააღმდეგი კონსტანტინე გამსახურდია დღესვე უკვე ხელი მოაწერა საქართველოს პარლამენტის დეპუტატის ფიცს რაც შეეხება მის მომავალ საქმიანობას ჯერჯერობით არ არის გარკვეული ზუსტად სადგან თავსდება კონსტანტინე გამსახურდიას სამუშაო კაბინეტი სავარაუდოდ ეს იქნება ვიცესპიკერ მიხეილ მაჭავარიანის ფლიგელში რაც შეეხება მის მომავალ საქმიანობას ცნობილია რომ ძირითადი მიმართულება ეს იქნება ზვიად გამსახურდიას შემსწავლელი საგამოძიებო კომისიის მუშაობაში მისი მონაწილეობა და სავარაუდოდ ის თავად უხელმძღვანელებს ამ კომისიას კონსტანტინე გამსახურდია არაპირებს რომელიმე ფრაქციაში გაწევრიანებას ან თავად ფრაქციის შექმნას რომ მივახცევ ჩვენს ბიზნესს რომელიც ბიზნეს შეწონილია ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი საზოგადოებისთვის და შევასრულებთ იმ დაკვეთას რომელიც მოგცა ჩვენმა საზოგადოებამ და მთელმა ერმა, როდესაც აგვირჩია, როდესაც პირადად მე სხვებთან ერთად ამირჩია დეპუტატად. და ყველა მივესალმეთ იმას, რომ ბატონი კონსტანტინე გამხდარიყო საქართველოს პარლამენტის წევრი. უპირველეს ყოვლისა იმ ადამიანებმა, რომლებმაც თავის დროზე ხმა მიცეს. ახლა არის უკვე მუშაობის დრო, ამიტომ წარმატებას უსურვებ მას საქმიანობაში და მიმოჩნია, რომ მისი სახით კიდევ ერთი ძალიან საინტერესო პოლიტიკური ფიგურა შეემატა საქართველოს პარლამენტში. მოხარული ვარ, რომ ესეთი გამოცდილი ოპოზიციონერი იცხებს თანამშრომლობას ჩვენთან, ასევე მოხარული ვარ, რომ კონსტანტინე იქნება ამ კომისიის წევრი, ეს უკვე გადაწყვეტილია, პირადად მე მიმაჩნია, რომ ჯობია, რომ კონსტანტინე იყოს ხელმძღვანელი ამ კომისიის. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ დადებითი მოვლენა, იმიტომ რომ ხელს უწყობს პოლიტიკური პროცესების პარლამენტში გადატანის პროცესის თავისთავად გააქტიურებას, გაღრმავებას და ეს არის მნიშვნელოვანი. ის თუ როგორ გამოიყენებს საპარლამენტო ტრიბუნას, რა ინიციატივებს გააყენებს, რომელ აქ წარმოდგენილ ძალებთან იქნება უფრო ახლოს თავის შეხედულებით რომელ თანხმოს, ეს მისი საქმეა, მაგრამ ძალიანობაში როგორც არ უნდა იყოს მისი არჩევანი უკვე პარლამენტში იგნით, ეს არის კარგი პოლიტიკური პროცესებისათვის. რაც შეეხება ზვიად გამსახურდიას სიკვდილის შემსწავლელი საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის შექმნას, რომელსაც სავარაუდოდ კონსტანტინე გამსახურდია უხელმძღვანელებს, ცნობილია, რომ ამ კომისიის შემადგენლობა 11 კვოტით არის განსაზღვრული და ჯერჯერობით მხოლოდ ორი კანდიდატი არის კომისიის წევრებიდან ცნობილი, ეს არის თავად კონსტანტინე გამსახურდია და ჯონდი ბაღათურია. უმრავლესობა ამ კომისიაში 4 დეპუტატი ეყოლებათ ნაციონალურ მოძრაობას და ასევე 2-2 დეპუტატი ეყოლებათ მაჟორიტარებს. ამ კვირის ბოლომდე ექნებათ ვადა ამ ფრაქციებს, რომ საკუთარი კანდიდატი რობი წარადგინონ და უკვე პარასკევს კომისიის შემადგენლობა და მისი თავმჯდომარე ცნობილი გახდება.